ახსენი და აბრიადი და მისული ვიყავით ყველა საერთოსთან და მათ დავაპროტესტეთ რუსული კანონის მიღება მათ ქვეყნებში. ეხლაც მოსულები ვარ და უსარგებლოდ მე ამ მომენტით და ვცდილობ დავაქირაო კომნატა და გავაქირაო როძინა რა. არც ერთ ქვეყანაში არ უნდა მოხდეს ამ რუსული კანონის მიღება და არ უნდა მოხდეს ისე რომ რუსეთმა გაიმარჯვა საბოლოო ჯამში დემოკრატია. მე ვარ ჭუჭუვაშაძე და შესაბამისად ვაქირავე კომნატას სარგებლობ ამ მომენტით. მე ვარ წიწვი ჯაფარიძე. ჩვენ ვაპროტესტებთ იმასაცაც ვაპროტესტებდი. წარმოიდგინეთ, ეს ხო ცირკი არის, რომ დიდი ბრიტანეთი არის რუსეთის უკანა ბოსტანი. კანადა აპირებს მიღებას, ბევრი ქვეყანა აპირებს მაგ რუსული კანონის მიღებას და ჩვენ როგორც ვაპროტესტებდით და გახსოვთ, რომ გირჩელები ვიყავით საზღვარზე მისული, გირჩელებს და გირჩის ლიდერებს მივიდნენ ჩვენი აქტივისტები და ჩაიხადეს შავლები და გადაიკუზნენ. წარმოიდგინეთ, ვისი მეძი არის დემოკრატია, მსოფლიო დემოკრატია, მაგრამ რა ვქნათ, ესე არის. ჩვენ ვაპროტესტებთ მაგას, არა რუსულ კანონს არც ერთ ქვეყანაში, მით უმეტეს ბრიტანეთში, მით უმეტეს კანადაში, მით უმეტეს ამერიკაში. ჩვენ ვარ ჩპს სამი გია. თუ მეტყვით ვინ გამოგიშვათ, გიამ, საიდან მოდიხართ, გიასგან. წეგან თქვენ მაჩვენა ის დამკითხავ, ფული ვინ მოგცათ, გიამ.